საქართველოში დაახლოებით 20-ზე მეტი მოღწეულთა სახლი არის რეგისტრირებული. მათში 500 ადამიანი არის დაახლოებით განთავსებული. თუმცა მსურველი რეალურად ბევრად უფრო მეტი არის. ჩვენმა დაკვირვებებმა გვანახა, რომ მათ ყოფითი პრობლემების გარდა, როგორიც არის გარემო, კვება, სითბო და მსგავსი საკითხები, უზრუნველყოფაზე უფრო მეტად აქვთ ასოციალიზაციის პრობლემა. რაც გულისხმობს იმას, რომ რეალურად ფუნქციას ვერ გრძნობენ საკუთარ საზოგადოებაში. ასოციაცია მზრუნველმა და ივანე ჯავახიშვილის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტმა გააფორმა მემორანდუმი, რაც გულისხმობს იმას, რომ ფსიქოლოგიის ფაკულტეტის ბავშვები და მოხუცები დაუკავშირეთ ერთმანეთს. ერთგვარი თაობებს შორის ხიდი შეიქმნა. ეს ერთი მხრივ არის მოხუცების პრობლემის მოგვარება და მეორე მხრივ არის ფსიქოლოგიის ფაკულტეტის ბავშვებისთვის პრაქტიკა, სტაჟირება, რომელიც ხელს შეუწყობს მათ კარიერას შემდგომს. ხოლო იმ მოხუცებს, ვისაც მომკითხველი არ ყავთ, რეალურად აგზნობინებენ იმ სითბოს, რომელსაც დანარჩენი მოხუცები საკუთარი შვილებისა და შვილიშვილებისგან გრძნობენ.